საჭიროა? არ არის საჭირო? უკვე საჭიროა? არ ვიცი, თქვენ გეკითხები, თუ იცით. ხოდი შეკრული, რატომ არ გაქვთ? არ არის საჭირო თუ არის საჭირო? რა რა, საჭირო. და რატომ არ გაქვთ შეკრული, ანუ? საჭირო. ეგ არის პარლამენტმა რო ბიუჯეტი შეაქვს. რო დადიხართ ხოლმე ყოველ შეკრული იქა. და აქსმენეთ ყოველ დღის შესახებ რო არის თუ არა საჭირო. და აი ძალაში არის უკვე თქვენ. თქვენი არ არის. როდან შედის ყოველ? და აი ვის უნდა ეთქვა, ვინმე გიცხადეთ ხოლმე სპეციალურად თუ ტელევიზორით არ გამოიცხადეთ? თქვენეს არ არის საჭირო ზოგადად ეს ხოდი ქალაქი? და ისე აქვს მანქანას ხოდი? და რატომ არ იკეთებს? გარეთ რომ გავიდა ქალაქ არა იკეთებს. არა, თბილისია ჯერ არ არის. მე პოლიციას იმდენად გადაწყვეტილი გამოძრაობა რო აზრი არ აქვს, არა ვერ დადიხარ და ეს იმისთვის არის საჭირო რომ დაგიცვას ხარაზი არო. ჯერ ხო არ არის კანო. როდიდან შემოდის ხო არის? და ისე კარგი არის ეს კანონი შემოდის. ამ საჭირო არ არის ყვეთი. ნუ გაზე კი მაგრამ აკარ. კანონი შემოიღონ გაიკეთებ? აბა რა თქმა უნდა. ამ ჯარიმის გამო? ო აბა გამოდი რამე. როგორ არის? აუჩი. კანდებლა თუ არსებობს მის შესახებ თუ იცით? ჯერ არის. ხო. ნუ 1 ოქტომბრიდან არისო და ახლა 1 ოქტომბრი. ჯერ არის. რომ და შემოდის ხო არის? ხოედი შეკრა ქალაქში არის თორა საჭირო.